თუ ჩვენ მოვიფიქრეთ ყველაფერი, რაღაც გვინდა, როლანდ? ისე მაგარი აპასნი კაცი ჩანს ეგა. აპასნი? ხო ბიჭო. ჩვენ არ მოგვაფიქრებინოს და რამე არ იმას ქნას რუსეთში. ეგ ვეღარ მევიფიქრე მე. ო მე ეგრევე მოვტვინე. თუ მოგვივა რამე იდეა უთხრა და დაგვაკავშირებს მის ძმაკაცებს. რო არ ვიცნობთ მერე მაგის ძმაკაცებსა? მე ვიკიდოთ მაშინ. რა უნდა დაიკიდო ბიჭო? დაგსჯის მაგისთვისა ბიზნესის ღმერთი. რა ვქნათ აბა? რა ვქნა და ტვინსა წიხლი მიაჭირე. სულ ლატარიაში კი არ მოიგებ და სულ მე კი არ გეყოლები. <laughs> რატო არ მეყოლები შენ? შენი თავის იმედი შენ უნდა გქონდესო, ნათქვამი არი. რა ვიცი. ღორები ხო არ მოვაშენოთ რუსეთში? არა ბიჭო, რა ღორები კაცო. ქვეყნის ღორები ყავთ მაგათა. რა არ ყავთ აბა? პამიდორი ბიჭო. ცოტაა გაიგე? ფეხებში არავის მივედ მოეტოთ. რა ფული უნდა ვიშოვოთ პამიდორით, მე იცა რა. ბიჭო. აგუტინი და ვარუმი რო იყვნენ ჩამოსულები. რა წაიღეს იცი აქედანა? შენ რა გონია რა თექა წაიღეს და ჩურჩხელაი? ანა ღვინო და ხაჭაპური. პამიდორი? ო ბიჭო, პამიდორი, პამიდორი. უყვართ მაგ ჯიშმოტყრულებსა მაგათ. სად უნდა მოვაშენოთ კი მაგრამ? სათბურში ბიჭო. ცოტა რესტორნები, ცოტა ბაზარი და აი ოლიგარხები რო გავხდებით მერე ნახე შენა. მე იცა კაცო. მიწები უნდა ვიყიდო. არა, უნდა დავიპყროთ, შეკარგმოტყრულო შენა. პოეტა მოაჭახუნე. გაუმარჯოს. პამიდორს გაუმარჯოს.